ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა ძვირფასო რადიო მსმენელებო. თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიო ერთ სტაღაზე FM 204-240-91-92-240-94-92-92. ეს გახლავთ გადაცემა ოჯახის ექიმი. პირველ რიგში მინდა ნინოობა მოგილოცოთ ძვირფასო რადიო მსმენელებო, განსაკუთრებით ვისაც ნინო ჰქვია, რა თქმა უნდა, მაგრამ საქართველოს ზოგადად. ნინოობა მინდა ნინოს შემოგზანების დღე საქართველოში, მინდა ბავშვთა საერთაშორისო დღე მოგილოცოთ და მოგილოცოთ კიდევ ზაფხულის დაწყება. დღეს ზაფხულის პირველი დღეა ძვირფასო რადიო მსმენელებო და მინდა რომ ზაფხულმა კარგად ჩაიაროს, მე როდესაც დასვენების პერიოდი მოვა კარგად დაისვენოთ და რაც თავარია გაუფრთხილდეთ ჯანმრთელობას. ვინაიდან დღეს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა, ჩვენ ცოტა კორექტივები შევიტანეთ გადაცემაში, ანუ მინდა რომ დღევანდელი დღის გადაცემის პირველი ნაწილი მიუთვლათ ბავშვთა პრობლემებს, ხოლო სმენით ხმა ურსყურში თქვენ ეს პრობლემა არაერთხელ წამოჭერით. ჩემთან ზარების საშუალებით ძვირფასო რადიო მსმენელებო თქვენ ჩვენ ამ პრობლემაზე არაერთხელ გვისაუბრია. ამ პრობლემასაც შევეხებით ოღონდ გადაცემის მეორე ნახევარში. მაშასე დღეს მინდა რომ ბავშვებზე ვისაუბროთ. გადაცემის სტუმარს წარგიდგენთ გახლავთ საქართველოს ოტორინოლარინგოლოგიის და აუდიოლოგიის ეროვნული ცენტრის ჯაფარიძე ქევანიშვილის კლინიკის ექიმი, ოტორინოლარინგოლოგი, ანუ ყელყურცხვირის ექიმი ძვირფასო რადიო მსმენელებო, მედიცინის დოქტორი ქალბატონი ნათია სვანიძე. მოგესალმებით ქალბატონი ნათია. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ და მოგილოცავთ დღევანდელ დღეს. ქართველებისთვის განსაკუთრებული დღე არის ნინაობა და გილოცავთ ბავშვთა საერთაშორისო დაცვის დღეს. მიხედავთ იმისა, ბავშვს რა თუნდა დღის გამოცხადება ყველა დღე განსაკუთრებით ჩვენ ქვეყანაში მემგონი. ასე დაცვა სჭირდება და ამას შესანება არ უნდა ძვირფას რადიო მსმენელებო, კარგი აღზრდა. მაგალითის მიცემა ქაპიტონ ნათია უფროსებისაგან, იმიტომ რომ ბავშვები უფროსების საშუალებით სწავლობენ და ასე შემდგომ. ძალიან ბევრი პრობლემა არის ამ მიმართულებით, მაგრამ დაცვით რომ ვცდილობთ უფროსები, მას რა უნდა გავაკეთოთ, რა არის ჩვენი მოვალეობა, დავიცვათ ბავშვები და აღვთავთოთ, ესეც ფაქტია. და რახან მაინც გადავწყვიტეთ დღევანდელი დღიდან გამომდინარე რომ ბავშვებზე ვისაუბროთ, მოდით სვენი დარღვევებზე, თქვენი პროფილი მაინც ეს არის ხო, ქაპიტონ ნათია, სვენი დარღვევები აღნიშნოთ, რამდენად ხშირია ბავშვთა ასაკში და როგორ ხდება მათი დიაგნოსტირება. ისე კი, სმენის დარღვევები ისე როგორც დაავადებათა უმეტესობა პროცენტულად იმატა საქართველოში. შეიძლება იცით რა არის პროცენტულად იმატა, არა მარტო დაავადება, არამედ დროულად მოსვლამ და რეაბილიტაციის დროულ შესაძლებელია ესეც, იმიტომ რომ ხო ჩვენ ყველანაირი კულტურა თანდათანობით გაგვეზარდა, თანდათანობით ჩვენს მივხვდით რა უნდა ვაკეთოთ, უფრო ინფორმატიულები გავხდით და უფრო მეტ ინფორმაციას ვაწვდით ამ ხალხს, რა აი მაგალითად 5 წლის წინ რომ ხდებოდა დაახლოებით ყოველი მესამე პაციენტი იცით რა ბაბუა მისმა დაიწყო თურმე გვიან ლაპარაკი და რაღაცა და მოყოლა რაღაცა ხომ რა ბაბუას გავს და ბიძას გავს და რაღაცა და უფრო ძმას ხა. აი ესეთი შემთხვევები უკვე ძალიან მცირე რაოდენობით ხდება მე პირადად და ალბათ სხვა ექიმებსაც. ანუ ეს თანდათანობით დავეხვეწეთ აი მიდგომებთან დაკავშირებით. ხრა შეეხება სმენის დიაგნოსტირება, მე შემიძლია ვთქვა, რომ არც ერთ ევროპულ და ამერიკულ ქვეყანას არ ჩამოვარდებით ამ თვალსაზრისით. ჩვენ სამშობიაროშივე ვახდეთ ბავშვის დიაგნოსტირებას, სმენი დარღვევები თუ აქვთ, მაშინვე შეგვიძლია ამის აღმოჩენა და შემდგომი დიაგნოსტირება და შემდგომი პროფილაქტიკა და უამრავი რა. ეხლა სამწუხაროა ის, რომ ეს სმენითი გამოკვლევა ბავშვების სამშობიაროში ხდება მარტო თბილისსა და ბათუმში, მაგრამ ეხლა ყველაფერი წინ მიდის და ალბათ იქნება იმის საშუალებას, რომ თქვენა მთელი საქართველო მითუმეტეს რომ არ არის ეს ძალიან ძვირიანი და ხელმიუწვდომელი თანხები, რაც ღირს ეს აპარატები, აპარატურა და მითუმეტეს. ესე ის ხდება აპარატული მეთოდით. აპარატური მეთოდით გეთი მამა, სმენის სკრინინგი ქვია სამშობიაროებში არის. და ნახევარ წუთში აპარატი იძლევა ორად ორ პასუხს, არის პრობლემა თუ არ არის პრობლემა. თუ არ არის პრობლემა ძალიან კარგი და თუ არის პრობლემა ბავშვი იძლევა მე მისამშობელს იძლევა მისამართი, სად უნდა მოიყვანოს, სად უნდა გადამოწმდეს, ეს შესაძლებელი იქ იყოს. მოგესალმებით, ხა ხალხშეგულებს შეშიპებები აქვთ ამ რაღაცას, ეს თანდათანობით თუ მოიხსნებოდა რაღაცა და დაფიქსირდება რომ პრობლემა არ აქვს, ხო კიდე უფრო სასიამოვნო და უშობ თუ არა და მაშინვე ხდება ბავშვის დიაგნოსტირება, რა სახის დაქვეითება გვაქვს, რა პრობლემა
მასთან გვაქვს საქმე და რა ჭირდება ანუ ბავშვ შემდგომ. სტატისტიკა თუ გაქვს ქაბოტონათია რამდენად ხშირია ესეთ სამშობიარეშივე დიაგნოსტირება სმენთი დარღვევებისა. Რამდენად აი პროცენტულად რა იყო რა ზუსტი თუ არა დაახლოებით მაინც 3% 3% ახალშობილებს მაინც აქვს კი რა თქმა უნდა რა მცირე პროცენტი არ არის და იცით რა ბატონში ხდება მხოლოდ იცით რა არის ხა სხვაგანაც სადაც ახლა ნორმალურად მუშაობენ პედიატრები მიკროპედიატრები და შემდგომ რეანიმატოლოგები ყველა მიცის როცა რისკ ფაქტორები არის იქ რეზუს ფაქტორების მომენტები ჯგუფობრივი შეუთავსებლობა ახალშობილობის სეფსისი იქ პერნატალური პრობლემები მები ცენტრალურ ნერვულ სისტემის უამრავი დაზიანებები ყოველთვის ურჩევენ რომ იცით რა გარკვეული პერიოდის შემდეგ შემოწმებული იქნას სმენას და ხა რამდენად დაგიჯერებს და რამდენად მოყვება პაციენტის მშობელი ეს კიდე სხვა მომენტია იმიტომ ძალიან ბევრი ბავშვი იგზავნება სხვადასხვა ქალაქებიდან რაც იმ ქალაქების მიკროპედიატრების და რეანიმატოლოგების სასარგებლოდ უნდა ითქვას რა თქმა უნდა ამის შემდეგ როდესაც მოხდება ეს დიაგნოსტირება და განისაზღვრება რა მდგომარეობაში არის ბავშვის სმენა თუ არის საჭირო, მაშინვე ხდება სასმენი აპარატის მოხმარება. თუ თქვათ ისეთი დაქვეითება არის, რომ იქ სასმენი აპარატი უბრალოდ შეუძლებელია, უკვე ხდება ჩამოყალიბება და გადასვლა იმ რეჟიმში, რომ გაკეთდეს გარკვეული პერიოდის შემდეგ კოხლეარული იმპლანტაცია. ეს არის პროცესი, რომელიც კეთება მხოლოდ საქართველოში, თქვენს კლინიკაში, ჯავახიშვილის კლინიკაში. ამიერკავკასიაში მხოლოდ ჩვენ საქართველოში და ჩვენს კლინიკაში, რა თქმა უნდა. არა, მოწეული სპეციალისტები ხანდახან ყავთ, სხვა მოძმე რესპუბლიკებში არის მუდმივად აი პერმანენტულად რაც კეთდება და ეს ბატონი შოთა აკეთებს ჩვენი აკადემიკოსი ჯაფარიძე. უნდა ითქვას, რომ არაჩვეულებრივად აკეთებს და არაჩვეულებრივი შედეგები აქვს და კიდე ერთი ამის შემდგომ ოპერაციის შემდგომ რეაბილიტაციაზეც კი სახელმწიფო არიხებს უკან, იმიტომ რომ მე ხო ეს ყველაფერი ჩემს ხურწინ გადის ასე ვთქვათ და ლოგოპედიის შემდგომი ლოგოპედიის დაფინანსებაც კი ხდება არათუ ოპერაციის დაფინანსება და ეს ხანგრძლივი პროცესია და საკმაოდ ხანგრძლივი და საკმაოდ დითანხებთან დაკავშირებული პროცესია და ოპერაცია რო ფინანსდება, ეხლა რამდენი ხანია ფინანსდება, ხო? ფინანსდება ასევე სასმენი აპარატებიც. ფინანსდება თვითონ აი ეს იმპლანტიც და აი ამის შემდეგ უკვე მშობელმა უნდა ესე ვთქვათ ივაშკაცოს თორე ხა მარტო ლოგოპედი მარტო კოხლეარული იმპლანტაცია არაფერს თუ ბავშვთან არ იმუშავეთ ყოველ დღე რამოდენიმე საათის განმავლობაში ბავშვი მეტყოლებას ვერ დაიწყებს ეს გამორიცხული არის ეხლა რაც შეეხება თვითონ სმენით დარღვევებს რომლებიც ახლა კიდე რეაბილიტაციაზე სანამ წმენი დარღვევებზე გადავალთ თქვენო დაუბრუნდებით უბრალოდ ქაბატონათია მე მინდა კიდევ დავასრულოთ აი დაუშვათ რამდენი არის თვითონ ოჯახის წევრების წილი აი თქვენ ბძანეთ რომ იმპლანტი ფინანსდება ოპერაცია თავისთავად შემდგომ პერიოდში კიდევ სანამ ეს მთელი ეს კომპლექტი დაუშვათ ჩამოყალიბდება და დასრულდება ეს ჩარევისი და მერე მიდის უკვე რეაბილიტაცია და აი აქ უკვე ოჯახის როლი რა არის რა წელი მოდის დაუშვათ სპეციალისტები და რამდენი აი ქეთ მივდიოდი სწორედ რა იცით რა არის ბატონი შოთა არის უბწინოლესი ქირურგი და ბატონი შოთას ცოტაში რომ არა აქვს ჩადებული იმისთვის რომ თავის დროზე ესწავლა წასულიყო უცხოეთში მე ჩამოეტანა ახაც ამდენი შრომა რაღაცა და იცით რა როდესაც აკეთებ ოპერაციას ოპერაციის შედეგი არის არა მარტო ის როგორ ჩავდგი იმპლანტი არამედ ის როგორ მეტყოლებს ის ბავშვი ხო ამისთვისაც მე რეაბილიტაციაც კი ფინანსდება სახელმწიფოსგან. ამის შემდეგ ფინანსდება ლოგოპედიაც ფინანსდება, მაგრამ ჩვენ სახშიც რომ წავყვეთ ამ ბავშვებს, ხო, ჩვენი წილი უკვე ძალიან ცირია, ქირურგის და ხო, ექიმის წილი და მე უკვე მთლიანად გადადის ოჯახი. საერთოდ ოჯახი ყველაფერი ამ ცხოვრებაში დაგაქვს ოჯახი, მეტყოლებით, ურთიერთობებით, ყველაფრით ოჯახი და ადრე ხო, ამთვეთეს ბავშვებთან და ხა როგორი ოჯახი შვილია, დღემდე გაისმის ეს საქართველოში და ეს ტყუილა არ გაისმის ეს ტერმინი, ხო? და ასევეა მითუმეტეს ასეთ ბავშვებში, რომელსაც ახლა პრობლემები ცუდი არ იქნება, რომელსაც ის პრობლემები აქვს და აი ეს დღემდე ეტყობა ამ ბავშვებსაც, რომ მოდიან კოხლეარული იმპლანტაციის შემდგომ ნაოპერაციები ბავშვები, ვინ როგორ მეტყოლებს, ვინ როგორ არის განვითარებული, აბსოლუტურად ეტყობა როგორი ოჯახიდან. იმიტომ ხა გააკეთო, მე მინახია ესეთი პაციენტები, აი დაანგრევენ ქვეყანას, მოიპოვებენ ამ თანხას, გაუკეთებენ ამ ოპერაციას, ამ ხელა შრომა ქირურგების, ამ ხელა შრომა, ამ ხელა თანხა სახელმწიფოსგან გატყორცნენ და წაიყვანენ ამ ბავშვს, სადღაც დასვამენ მთის კენწეროზე.
არანაირი ლოგოპედი, არანაირი მეცადინეობა და ჩამოგივანა ნა იმპლანტარი ბავშვი 4-5 წლის ასაკში, არც ერთი სიტყვა, არც ერთი მარცვალი. თქვენ თუ მუშაობთ ოჯახის წევრთან, ასწავლეთ როგორ უნდა ურთიერთობა დაამყარონ ასეთ ბავშვთან, თუ არის ასეთი ინდივიდი? თქვენ უნდა ჩვენთან არის მთლიანად, ჩვენთან ეხლა კი არ არის, რაც იმპლანტები დავიწყეთ, იმთავითვე, როდესაც უკვე სმენის რეაბილიტაცია ეს ცენტრი შექმნა, ეს აუდიოლოგიის ცენტრი, იმთავითვე ყავდა ჩვენ ლოგოპედები და ახლა რა თქმა უნდა კონტინენტი უფრო გაზრდილია და ამ ქალბატონებმა არაჩვეულებრივად იციან ამ ბავშვებთან ურთიერთობა თავისთავად მშობლებთან, იმიტომ რომ მე შევსულ ვარ, ხშირად მიწევს ხოლმე შევსულ და მშობლებიც კი შედან გაკვეთილზე, იმიტომ რომ მშობელს თუ არ ასწავლე ასეთ ბავშვთან ურთიერთობა, ხო გამორიცხულია, იმიტომ რომ იქ ბავშვმა არაფერი არ იცის, მაუგლივით არ ჯერ უნდა ასწავლო ასოს წარმოთქმა, მე მარცვალი და შეერთები მარტივ სიტყვად, მე სიტყვა ორ სიტყვიან წინადადება და ამას ყველაფერს ასწავლიან და მე მესმის ეს რომ დამღლელი არის, მაგრამ ნახე შედეგზია და ბავშვი ხვალინდელ დღესა და სოციუმზე არის ლაპარაკი. მე მგონი ხო აი ხო და ამიტომ ის იმიტომ რომ ეს აუცილებლად გასაკეთებელია სამხრივის პირველი შრომა წყალში გადაყენება. წყალში ჩა მაში რა თქმა ამოდენა ოპერაციის გაკეთება ისედაც დარჩებოდა ასე ხო ადაბეს წარმოქმნის დონეზე. ჩვენ ახლა მსმენელი დაგვიკავშირდა და მოდით მოусმინოთ არა ხო არ ყოფილა შემეშალა გავაგზავნოთ საუბარი მაშინ. ხო კიდე ახლა რაც შეეხება თვითონ სმენტარგოვის ტიპებს. იგივე ახლა ჩვენ ძირთადი აქცენტი პირველ ეტაპზე კოხლეარულ იმპლანტაციაზე გავამახვილეთ. ახლა რაც შეეხება სასმენი აპარატები და ანუ უფრო დიდი რაოდენობა და პროცენტულად რაც გვიხდება რეაბილიტაცია. ეხა ეს აუდიოლოგიის ეროვნული ცენტრიც რამდენიმე ათეული წელი არსებობდა, ჩვენ ადრე მეცხრე საავადმყოფოში ვიყავით ყველა ერთად, მერე გადმოვედით აქეთ და ეხა ეს სასმენი აპარატებით ფინანსდება წლების განმავლობაში, მე თითქმის 20 წელი ამ ცენტრი ვარ და თითქმის 20 წელია სახელმწიფო და კიდევ თქვა თქო რომ დაიხვეწა ეს აპარატები საავადმყოფოში, დაიხვეწა, ამაზე აღარ არის ლაპარაკი, ისე როგორც იხვეწება ნებისმიერ ტექნიკა, კიდევ უფრო მეტად იხვეწება სამედიცინო ტექნიკა, ისეთ ლამაზებია, ამის არის მოგინდეს ადამიანმა ატაროს სათვალის და ეს ჩარჩოსი არის ხო ისეთ ლამაზებია ბავშვები, ახლა ჩივია მშობლები რომ აი ტყვილ ატარებს, იმიტომ რომ მოწონს ჩარჩოს ტარება ხო ნა თქმა უნდა ეს ლირიული გადახევა და ამაზეც ბატონმა ზურიკო ქევანიშვილმა აუდიოლოგიის ეროვნული ცენტრის დამაარსებელმა და დირექტორმა თავის დროზე იწვალა უამრავი რომ ეს გერმანიიდან ეს შემოსულიყო, არ ყოფილიყო ისეთი ხელმიუწვდომელი ფასები თქვა თვითონ ყიდულოს პაციენტი ხო რაღაც გინდა ახლა სუვენირი ხო არ არის ან რაღაცა ანტიკვარი ხო არ არის, მე არ და სახელმწიფო პროგრამა მუშაობს მუდმივად და წელიწადში რამოდენიმე 1000 ცალ აპარატი ძლევა და იქ პრიორიტეტი, პირველი პრიორიტეტი არის გაცემის არის ბავშვი, არაფერს არ უყურებენ, ბავშვი არის პრიორიტეტი, ხო იგივე აპარატებიც ახლა არის უძვირო ფასეზე აპარატები, შეუძენენ ამ აპარატებს და მე რა შეუძინე აპარატი, რა ეს ტანსაცმელია აპარატი, ლამაზი ტანსაცმელია, რას ყიდულობ ხო მაშინა, შრომა და ძირითადად როგორც ყოველთვის მოდის მშობელზე, არა მე არ მინახავს ჯამთელი და კარგი ბავშვი, რომელსაც უყვარდეს თავიდანვე სწავლა და ჭამა ნორმალურად, ხო? ამასაც კი შეჩუა უნდა, არათუ იმას, რომ სასმენი აპარატი ატაროს და საკუთრებს სწავლას დამეთახო. საკუთრებს სწავლას, ხო და მე რაღაც მომენტში ჯერ შიშით რომ აი რო არ ვისწავლებოდი, დედა გამიბრაზდება და მამას ეწყინება და რაღაცა. მე ხვდება რომ დატუკსავენ სკოლაში, მე თავმოყარების მომენტზე მე გადაუდის ხარჩლეჩი და მთელი ცხოვრება სწავლობს, ხო? ექსევისცესი არის ასეთი და უკვე. რა თქმა უნდა, მე უკვე ცხოვრების კულტურა ექსევა რომ ისწავლოს და იშრომოს, ხო და ეს არის მთავარი და თუ ახლა უყიდე ესეთი ძვირად ღირებული აპარატები და გაუკეთე და აქ და მე რა რო აქ მე რა. ამიტომ ძალიან დიდი წილი მოდის მშობლებსა და ხო და როდესაც კიდე ცით რა მომენტია, როდესაც კიდე ერთხელ ვამბობ აი თქვა ახლა მყავს ეს 5 წლის გოგონა არის უკარგესი, ნუ ბავშვი არც ერთი სიტყვა, ვერც ერთი სიტყვა ვერ წარმოთქვა, თავის სახელსაც კი ვერ წარმოთქვამს ნორმალურად. ბავშვი არ ისეთი გონიერი და ისეთი მანერები აქვს, რომ აი აღფრთოვანებაში მოგიყვანები. 5 წლამდე როდესაც ესეთი ჭკვიანი ბავშვი მიყავთ ასეთი მეტყოლების დარღვევით, ხო არ ღირს ჩვენთან ისეთი კატასტროფული და კოლოსალური ფასები, 35, 40 და 50 ლარი ერთი ექიმთან მისვლა ღირს, არათუ კვლევის ჩატარება, ხო იქნება მოიყვანონ ეს ბავშვები, როდესაც 3 წლის ბავშვი ესეთი აღრევა აქვს მეტყოლების, რომ მის დალაგებას არაფერი არ უნდა, ხო მის რეაბილიტაციას არაფერი არ უნდა, იმიტომ რომ 5 წლის მერე 1 წელიწადში არის სკოლა და გინდა არ გინდა, ხო ის სკოლა იცით როგორი მომენტი, აი ნახე როგორ ლაპარაკობს, აი რაღაცა და მერე უკვე ბავშვზე მოდის ფსიქოლოგიური ზეწოლა, აი რად გვინდა ეს ყველაფერი, ხო ამისგან უნდა ბავშვს დაცვა, რომ აი სოციუმი შეუქმნა, ნორმალურად იდგეს, ნორმალურად დააწოს, ნორმალურად ჭამოს, აი ეს უნდა ვასწავლოთ ჩვენ
ქართულებს რაღაცა აი ხა ნელა აღმოვაჩინეთ რომ თურმე ჯობია რომ უფრო წყნარდამშვიდ ადგილზე იცხოვრო ვიდრე ქალაქის ცენტრში იმდენ ჟანგვადის ნაკლებობა არის თურმე უცხო ქრონიკული ხმაურია თურმე უნდა იყოს ბავშვი კი ძალიან კარგია რომ ლამაზ ფეხსაცმელი ეცოს მაგრამ ორთოპედიულად გამართული უფრო კარგი არის აი ხა მივხვდით თანდათანობით რომ თურმე წყალი უნდა დალიოს ადამიანმა რომ ჯანმრთელი იყოს აი ეს ქცევები სადღაც დამარხული ქონდა და ნელა წამოვიღეთ და წამოვიღეთ და ამიტომ ასეთ ბავშვებსაც აი რომ შეხედავთ რომ ვერ მეტყველებს არ არის საჭირო 5-6 წლამდე ამის მიყვანა და თან მიუმეტეს ასეთი გონებრივად არაჩვეულებრივები დროულად მიხედოთ იმას 2-3 თვე დაჭირდება რომ შესაძაც არ არის მენის პრობლემა რომ ნორმალურმა ლოგოპედმა და სურდოლოგმა დაალაგოს ეს მეტყველება და ბავშვემ არ დავთრგუნოთ და სკოლაში წასვლა არ შევაძულოთ და იმას თუ ერთხელ შეძლდება სკოლაში წასვლა ყველაფერი შეძლდება მე კარგით. ძირფას რადიო მსვენელებმა მე შეგახსენებთ რომ თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიო ერთ ტალხაზე FM 102.4 240 91 92 240 92 ჩვენ ვინაიდან დღეს არის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე გადაცემის პირველი ნახევარი მიუძღვენით ბავშვებს მაგრამ გული არ გეტკინოთ თქვენზეც თქვენდაც მოგმართავთ ძირფასო არაბავშვებო ასე ვთქვათ მოზრდილებო და ხანდაზმულებო თქვენი პრობლემებით და მე ერთი კითხვა მოსკიდა კაპიტონ ნათია დაუშვათ დიაგნოსტირება მოხდა სამშობლო სახლში იქ ყველაფერი ნორმალურად არის და მე რამ შეიძლება გამოიწვიოს მე და მერეს მე და ჩამოთვალოთ რა თქვენი მერე და მერე არსებობს ისეთი ჰიპერბილირუბინემიის შემთხვევაში ჩვენ გვინახე მოგვიანებით აი აბსოლუტურად სკრინინგი გავლილი აქვს ბავშვ აბსოლუტურად ნორმალურად მეტყველებს შეფასებულია მეტყველებს კიდევაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ 4-5 წლის ასაკში გვინახე რომ დაწყებულოს მენის დაქვეითება მაგრამ ეს ახლა ეს არ არის აბსოლუტური მონაცემი მინახავს მეთქი მე იმას ვამბობს აბსოლუტურად შესაძლებელი გადატანილი მძიმე ვირუსული ინფექციების შემდგომ ძალიან ხშირი არის ამ ბოლო დროს განსაკუთრებით აი ზამთრის პერიოდის ვირუსებმა ისეთი სერიოზული დაქვეითებები გამოიწვია სმენის მაგრამ ღმერთის წყალობით რატომღაც ძალიან ბევრი დაგვიმორჩილა და აღდგა მცირე დახმარების შემდგომ მცირე არისო ცოტა ესეთ სერიოზული ჩარევები იყო მედიკამენტოზური მაგრამ ვინც მოაღწია ხო დაახლოებით 80%-ში რატომღაც სუმიხაროდა რომ ეს ბავშვები თავის ადგილზე დავაბრუნონ სმენა დავაბრუნონ შემდგომ არის და კიდევ ერთხელ ჯანმრთელი ცხოვრების წესი თქო რომ ლაპარაკობდა მშობელს რამ ხელ ნიშნულობა აქვს ხო დისკოთეკაზე ბავშვის არ გაშვება მე ვთვლი რომ არ არის მიზანშეწონილი დისკოთეკა იმისთვის არსებობს რომ ბავშვი წავიდეს მოусმინოს მაგრამ გააჩნია სიხშირეს და გააჩნია იქაც გაშვების კულტურას და უნდა ასწავლონ მან და მაინც აი ეს ხმის გამაძლიერებელთან არ უნდა დადგეს და იქ არ უნდა იცეკოს აუცილებლად ხო უნდა მოშორებით იყოს იგივე ალკოგოლის მიღება ხა არასრულწლოვანთა ასაკში მე მგონი კონტროლდება ჩვენს ქვეყანაში და ძალიან კარგია ეს რომ კონტროლდება მაგრამ თქვა თუნდაც მოზრდილ ასაკში ხო აქ იმას თავისი მიღება ეს რაოდენობა ყველაფერს თავის კულტურაში სივრცეში სხეულთა განლაგებასაც კი თავის კულტურაში და ალკოგოლის მიღებასაც ხო აქ არა თავისი კულტურა აი ეს მომენტი კიდე და ხა ვერ დაიცავდა ყველგან ვერ წაყვევი ბავშვი ერთ ორ ჭიკას რაღაცა შეიძლება გაიპაროს და მოსკოპის მაგრამ რისკები და ამიტომ არის მშობელმა რისკი უნდა გააგებინოს აუცი და რაც დავარი აი ეს ყურსაცმებით მუსიკის მოსმენა ხა ყველგან და ქუჩაში ტრანსპორტში ლექციებზე ესე ხა უნივერსიტეტში რაღაცა გავლა მომიწია და გარეთგან ანის ბავშვები წიგნს კითხულობენ და იმ ხელაზე უსმენენ მუსიკას რომ მე ჩვეულებრივ გავლეს იმ მისი ყურსაცმებიდან მესმის მუსიკა და ახლა ეს ხო ორჯერ ორი ოთხე და ამას არც ექიმობა ჭირდება და არც პროფესორობა და აკადემიის დააზიანებს არა სმენენ რაღაც პერიოდში არა და მე აუცილებლად მე ახლა ყველაფრის მოსმენას თავისი ასაკი ეს ბავშვები არ უსმენენ რაღაცა კლასიკას და რაღაცა ისეთ მუსიკას ეს არის მაღალ ძიმე რაღაცა მეტალი ბახა ბუხი რაღაცა გავდეს ახლა ხა ეს მე არ უსმენ ის ის ამიშავს რომ ცუდი არა ცუდი არის კარგი ყოლას თავისი ღმერთმა მოასმენია და რაღაცა მე ეხვეწებოდა ეს გამონება სხვა სმენა ხო შეიძლება აუხსნათ რომ შვილო დედა ბებო არ შეიძლება ხო ცოტა ხმადაბლა მოასმენია ხო და აუხსნათ რისკები აუცილებლად და ეს რისკები რომ ამოხსნათ თავად უნდა იცოდეთ ყოლაფრის რისკები უნდა იყოს მოდა ჩვენ ვცდილობთ რომ ეს რისკები ჯერ უფროსებს გავაგებინოთ რომ მე მათ გადასცენ ბავშვებს ჩვენ ახლა მსმენელი გველოდება კაპიტონ ნათია მოასმენოთ მას გისმენთ ალო გისმენთ კაპიტონო კაპიტანო, ასეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან, ექიმს მიმართავ. ჩემი ბიჭუნა არის 5 წლის. ძალიან განვითარებული და ძალიან ნიჭიერი ყმაწვილია. როდესაც ლაპარაკობს კარგად, მაგრამ პერიოდულად აი რაღაცას რომ გიყვება, ზღაპარს რაღაცას თითქოს, აი ურევს სიტყვებს, ბრუნვას ერთმანეთში. როცა გაუსწორებ, ბებო, მასე კი არა ასე, ზუსტად იმეორებს ისე სწორად.
ای ویروس لکسپس که برگذاشت، تایت لکس کارگات مرتی که چامسیت لکس آرگاموت کامس کارگات. ای آریس تو آراوت لیبلی لوگو پت خودت لیساو که خواهم زد بذب ساسکولت مرتلی تاچو کد. آریس تو آرا ساجی روم ای لوگو پت تن میوکاند. تو چون ای متیتون پداقوگی وده سه قبرم شوسرو اسمت ولی بیترس. کارگات کنتر چه گذره؟ کابد آناتیام تو اینی موسسه بود. آوت لیبلاتی تیتر سیخ آکار ارسه بولیاری برود آراغ نیشنم کال باد اونم باوش رو دست از که ایموزی اوراد مخو با تا او کراغات ساز که که ایموزی دگیر با ای کتایره باشید که براساس سخا اسپیرولی آرایشیم تو آمیت باوش آوتی لباتیون داشتیم از پسیکولوژی اوراد آوتی لباتا رات کنندم اونم میخمارشیم دک لکوپتی دم متقلب باس صورت متقلب باس اون داشیا چیون رات گانات توی تند کارو رو دست ازم شوده تاری باوش رو دست از نورمال اوراد کلا پرکه با خلاصیت خواست نور مالورات آرمود کنم چون لاباراکوپتی شروع کرد گوش می‌زنم آخ تیک می‌گم اولیت خوبی است منیس پریبلم مگر ما ایست توپت کرد شیام مطمئن بودم من از روگوریاری استالیا ای کلاسیک اوری می‌دونم ما ایکنه و ماشین ده ایک درس آریان استالیان چوی لگو بده بیت آریان ده چه تا گاموست لگو بده چوی آن لگو بده باوش آرای قسط وار اودفت این ای آودیولوژی اور داشت من روگوریاری اسمی روگوری پریبلم اون مارت ایبس پریبلم است که چوی آنی لگو بده اما ساکت گاهیت، امید آوت سیلبره، پسیکولوژی اورد باوشیم، راتی پژیاری توی تونای است، باوشید، میره آوت سیلبره، لگوپاتی چاره، وامی دارم، گاموری تولیاری رو دست، متقل باشیو که مدتی هستی بکیره تا آخره، و خم مگس، ای اون دا دماغره با، اون دا بکیره از مارت خواست دماغره با، آنو، شهودلیت آرمود کلاس، صورت مگرام بکیره از ماینس لگوپاتی بیت، خم مار مسیت دماغره بله بکیره خو. کابتونیاریس، پدagogی، پروفسیت، دام، زلگاریارومیاکسیا، آس اولی انتخاب می‌کنم سه لغوپدی بیتم. می‌تونم کنسل سویزیارم تو کالباتون سه سازری گاوچ تر اگه تکون ده البته رگورس پدagogی می‌توم از این درولا تاکت سه سه نیوانس هت قرار داده باشد. پس دبلا سرت خال می‌سلا کاموت سه لغوپدیتان داشته باشه با باشی. باشی با باشی سه اوتیل بنیان سیتواتیش خم ارتباط. کی دوباره می‌سپنی لیکوفس کیسمنت. وقتی کم تماشید. کم دیگر کیسمنت. الو کیسمت کالباتونو گامر جواب کامر جواب دیدی مادلو با کالباتون تمرد کنی گذاشت میتیم تیس پل آپریا چی کالباتون آتیل سالاتی چه کی دخواه مگ سامست تو کت میتی تلیس وار آم بالو درس پل آپریا دامه مرت دایست دامه مرت ای خما ای مگر کت رادیوس خما سیپاس ای کی دن کی آرمیس می سایدان اتاری ای میوریم خریدن میس می ایست همه مرتا اخلا هم بولد اخلا کلباتون تمرد که تنه مرد و درسته کت خواهید اینه گده چه مزید کت خواهید ایساتی دقیه گریپی ویرا پریت ویر مووی شوره گچه دیلیوان اتاس نهید چو تمسخ مروف مگرم عرف شوریش چونه با خود هم میوارده شو مکچیو لیتا اخلا دم میوارده تمپیراتورا اوچتت خوتمتی ده کنیم ناخه واری زلیف سمان زلیف خدام دیوار کلباتون تمرد سنم گیبی نمیت که بودا ایکم دی اومیگا سم سخه بولو پیخلات دا چه بیت شکیت خواهی ساریس اومیگا سم تن ایرتاد Ցենտրումի ա վինտրումի ռոմելի մե վիտամինի մի ղոշեի ձլեմա Եխա կապատոնո արշեշին դե թետրամինդա գիտխրատրում խշիրատ վիրուսուլի ինպեկցի իշեմտգոմ հարիս խոլմի ասետ հիպոթերմիան որոտեսաց մոզդևս խշիրատ Սամստավ իս դանիշնուլ է բաղ սարանայրի ուգ ուչույն է բա չեմի գատմոս ախետի տանով չեմի պրակտիկի դա նամաս արունդա կոնդեստ կոյն շեմ տխովաշիկի բատոնով մի իղետ սիտխեևի դա նելնելա գոլապելի տավիս ադգլաս կավա Omega Sams. Tak kde mě upne bitrom dávama to tvoře, šeky zlé tam. Ano, to je tak, že jsem vývoj centrum, jsem vintrum. Kdyby to normálně se rozsáhlo, by to šeky zlé tam jeho taraperi, a máš tu kde tyto kočové bahary kněba, si tři měřit, když dál jen bude dělat, či chyba, tu kde spěrit a jsi asociace, by se máš kapat na ty getuys, getuys, kargetky surat, jsem celo bas. Ամշեմ խոշ այուցիլ բլած ճիրդեպը կալբատոնս մեն գոնի մոխերխեպսկի դեղաց սմեն ամդե շեմոցում դես այուցիլ բլած միտորով ես կասագեպի առաջեիլ բայի գոսրով ասիմետրի ուլած շեսաց լպելի գոս դակվեի �
მივიდა სხვა ხორცხვის ექიმთან და გაუკეთნია ჩაუტარდა სმენის შემოწმება. ნუ იქ შერეულ ტიპის სმენის პრობლემებთან გვაქვს და საქმე ნერვის დაზიანებასთან თუ რასთან ახლოს რომელიც და იმის მიხედვით მე შემდგომ რომ ისეებებ ხო რა თქმა უნდა იმიტომ ეს ახალი პროცესია როგორც ხვდები იმიტომ ეს ვირუსებმა ძალიან ინტენსიურად გამოიწვია რატომღაც სმენის პრობლემები ეს წელს ასე თუ როგორ და რატომღაც წელს იყო რაღაცა მოდაში იყო რაღაც მოდური ვირუსი იყო რომელიც აუცილებლად სახსრებს განსაკუთრებით და სმენის ნერვს დაზიანებს სახსრები არ ახალია მაგრამ მანდამაც სმენის ამორჩება ესე თუ რაღაცა იყო ვირუსებს რაც გაუგებ ჩემალღავი სმენა დამაზიანებელი ვირუსი იყო შემოსული კარგი ბატონო კიდევ ერთი სმენელი კოს გამოტონათ ისმენთ ალო, ექიმთან აქვს ერთი შეკითხვა. თუ არსებობს ისეთი ცხვირში ჩასაწვეთებელი წვეთები, რომელიც ცოტა ალერგიასაც შეუმსუბუქებს და თან აი დამოკიდებულ სარგახდის მასზე, როცა გაუა მოქმედებისა და ცხვირი ჩაკეტილი ხომ არ დარჩება? არა, ერთ შემთხვევაში არ დარჩება, ქალბატონო, მასეთი წვეთები უამრავი არსებობს, რომლებსაც ვიყენებ წვეთების მანძილზე კომბინირებული ანტიგისტამინი შედის, ჰორმონით შედის, რომელიც არანაირად არის წვევს შეცოშე და მიუხედავად იმისა, რომ თვეობით ნიშნავს ჩვენ აეროზოლები არის, აეროზოლები არის ეს ძირითადად, რომლებიც ალერგიული რინიტების დროს გამოიყენება და არანაირად არის წვევს შეცვევას. აჰა, კი ბატონო, საჭიროების დროს გამოიყენებენ? აუცილებლად, ხო, დიაგნოზი უნდა დაისვას, რომ ნამდვილად ალერგიული ქონია ხო და ხო არ არის წინაღობა ან ზგიდის ან ნიჟარის ისეთი შეშუპების, რომელიც ოპერაბელურია და ასე შემდეგ. ხო, დიაგნოზი უნდა. კიდევ ერთი მსმენელი, გისმენთ. კი ბატონო. მადლობთ, ქალბატონო თამარა, ასეთი კარგი გადაცემებით. დიდი მადლობა. ჩემს შვილიშვილს 3 წლის ასაკში დაეწყო ენის დეფექტი ლაპარაკის დროს. ბორძიკი. შეხსენებას დაკეთე. ხო, ბორძიკი. მე ლოგოპედთან ვატარებ, თითქოს ყველაფერი გასწორდა, მაგრამ ეხლა 15 წლის არის და თითქოს ხარა ლაპარაკობს, თითქოს ენაც ეშლება. ვის მიმართო? აჰა. და ეშველება თუ არა რაი? 15. იცით რა, ერთი კითხვა თუ შეიძლება 15 წლამდე, აი 3 წლიდან რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში მე გამოსწორდა, როგორც მე გავიგე და მე ეხლა ისევ თავი იჩინა რაღაცა პრობლემა, ასე ბძანე თქვენ. და ეს პრობლემა თქვა და აი როგორი არის? აჩქარებული მეტყველება, აჩქარებული მეტყველებაც და ბორჯიკი ზოგჯერ. აჰა. კარგი. რომელიც არისო? რომელიც ეს ხარი ლაპარაკი არისო და ბორჯიკი იყო. ხო, აჰა, გასაგებია. ესე პრობლემა არისო ბოლომდე დასრულებული. როგორცაც იყო მაინც ბორჯიკი. იცით რა, ქალბატონო, აუცილებლად უნდა მართოთ აუცილებლად. აი ეს ასაკი არა აქვს ამ პრობლემას, ნებისმიერ ასაკში შეიძლება დაგეწყოს ადამიანს ესეთი რაღაცა, თუმცა ეს როგორც თქვენ ამბობთ, აი ეს ენის ბორჯიკს რასაც ეძახით, არისო ბოლომდე აღმოფხრილი, ანუ პრობლემა რჩებოდა. რაც შეეხება აჩქარებულ მეტყველებას, ამბავშვებს რატომღაც მოდუსი აქვთ, რაღაც ისე ლაპარაკი კომენო კარგად თუ არ დაუკვირდი რას გეუბნე მოდაში არა ესეთი რა არანაირი გაჩერება რაღაცა მაგრამ რადგან არის ენის ბორჯიკიც მაინც ხალბატონო აუცილებლად მიმართეთ მეტყოლების მიმართოთ თუნდაც ჩვენთან შეგიძლიათ მოგზანდეთ არაჩვეულებრივი სპეციალისტები ყავს ეს არის თევდორე მღვდლის ქუჩა ნომერი 3 ხო კარგი თ მაშინ მე ასე გავაკეთებ ქალბატონა თქვენ არის ცოტით უბრალოდ ქალბატონს მიმართავ ტელეფონის ნომერსაც და მისამართსაც და ავტოვებთ რა თქმა უნდა გადაცემის რეჟისორთან და თქვენ შეგიძლიათ დაწერილებით ეს ჩაიწეროთ მონაცემები უკვე გადაცემის დასრულების შემდგომ ხო კარგი. შევთავდით და მოდით ახლა ხო, ახლა გადავიდეთ უკვე ცოტა დრო დაგვრჩა და გავიხსენოთ ჩვენი ანონსი, ქალბატონათია, ჩვენ ტინიტუსზე უნდა გვესაუბრა, მაგრამ შევცვალეთ ეს ბავშთა დაცვის დღესთან მიმართებაში და რამ შეიძლება გამოიწვიოს ხმაური ყურში? ყურში ხმაური თვითონ როგორც აი ტინიტუსი შეიძლება გამოიწვიოს უამრავმა დაავადებამ, დაწყებული ენდოკრინოლოგიური პრობლემებიდან, ხერხემლის პრობლემები, ფსიქოემოციური ფონი, მაღალი წნევა, აი ყველაფერს შეუძლია საერთოდ. ძალიან ხშირია ეს. უმეტესობა ძალიან დიდი პროცენტი მოდის სხვათაშორის სმენის ნერვის პრობლემებით დაზიანებით გამოწვეულ ყურში ხმაურზე. უმეტესწილად დაახლავს სმენის ნერვის დაზიანებას ყურში ხმაური. არის ახლა რა დაახლოებით რაღაც პროცენტი, ბედნიერი რაღაც პროცენტი, როცა არის სმენის დაქვეითება და არ არის ყურში ხმაური. ამიტომ პირველ რიგში უნდა გაკეთდეს დიფერენცირება, საიდან მოდის ეს ყველაფერი, ანუ და აი, იქედანვე უნდა დაიწყო ამ პრობლემის მიხედვა.
კურნალობა, რეაბილიტაცია, მაგრამ ზოგადად ყურში ხმაური თავისი ბუნებით ისეთ დაავადება, რომ თავიდან ბოლომდე რეაბილიტაცია, თავიდან ბოლომდე ლიკვიდირება ძალიან მცირე პროცენტში ხდება, ისიც იმ შემთხვევაში, როდესაც დროულად მოდის პაციენტი, ისიც იმ შემთხვევაში, როდესაც მოყვება პაციენტი ამ კურნალობაში, იმიტომ რომ ეს არ არის ერთი მედიკამენტი, აიღო ან თუნდაც მეთოდი რაღაცა გააგზავნო, თუნდაც უცხოეთში სადღაც სასწავლო კლინიკაში და აი მას ჩაიტარებ და მორჩება, გამორიცხულია. მოყვება პაციენტი და ჯერა პაციენტს, რაც თავარია და არ არის ისტერიკებში, იმიტომ რომ ასეთ პაციენტებს უმეტესობაც ახასიათებს ასეთ რაღაცა. იმიტომ რომ ძალიან შემაწუხებელია. არა, შემაწუხებელი ქაბატონ თამარ ყველაფერი არის ამ ქვეყანაზე, რასაც ძალიან შეაწუხებინებ და დააჩაგრინებ თავს. ხო, და ამიტომ ასე არ უნდა დააჩაგრინო, რადგან გეუბნებია, რომ ეს არის ჩვეულებრივი თამდევი პროცესი, ამადა ამ დაავადების ერთ-ერთი სიმპტომი არის. ეს არ არის მომაკვდინებელი, ეს არ არის ვთქვათ რაღაცა კიბორჩხალა უიუშველებელი, ამას არ ჭირდება ესა და ეს, მაგრამ აი ამას იცით მე და თქვენ ერთად, თქვენი დახმარებით და ჩემი მედიკამენტებით და ჩემი მეთოდების დახმარებით უნდა შევეჩიოთ და გავითავისოთ ისე, რომ არ დავაჩაგრინოთ თავი და არ დაგჭირდეს აი ამ რეების მიღება. აი ეს მომენტი მიდგომის ფაქტორია, მიდგომის ფაქტორი, აი რანაირად რას მიუდგება. თუ არ ეხა გამოწეული მაღალი წნევი, თქო აი რატომ უნდა თქო, რაც მამას ყოფ ქურის ექიმი, რას უნდა წნევის რეგულირება, ხო? აი ხერხემლის პრობლემებით, რაც ინტელექტუალური ადამიანების დიდ უმეტესობას აქვს, კისრის მალების უნდა იმის მიხედა, მაგრამ ჩვენ გვაქვს კიდე ერთი მომენტი, რომ პაციენტი რომ მოდის და რომ ურჩევიცით, რომ ეს არის გამოწვევი, თუნდაც თქვა ხერხემლის მალების პრობლემით და იცით, არ უნდა ამას მედიკამენტოზური ჩარა მოდით. აი ცურვა, აი ეს სწორად გომს, არა, აუცილებლად მედიკამენტი. ხო, მოთხოვნა არის მედიკამენტი. მე ხომ მოთხოვნა, მე რატომ მოვედი აბა ექიმთან? მოთხოვნა არის მედიკამენტი. რატომ მოვიდა ექიმთან? ამაზე უნდა მოგვიანებით, ახლა კლავსმენელი ყოველთვის მოგვისმინოთ. გისმენთ. ალო, მოგესალმებით. გამარჯობა, ქალბატონო. მაინტერესებდა ოტოლარინგოლოგთან უფრო მეტად ესეთი შეკითხვა მაქვს. ზანეთ. ვერ გამოთქვას გერა რ. დიახ. რს და როგორ უნდა მოიქცეს? გერა რ. კიდევ ერთი ცონელი ყავს, მასაც მოსწონა და მე ორი ის უკვე ხოთ ერთად. გისმენთ. ალო, მე გახლა ვარ? დიახ, ზანეთ ბატონო. გამარჯობა. გამარჯობა. მე პაციენტულ ექიმთან მაქვს ასეთი შეკითხვა. დიახ. მე მაქვს შუა ყური დაზიანებული და იმის შემდეგ დავკარგეს მენა და ძალიან ქალბატონ რომ უნდა რომ ერთი ხიდან მელაპარაკე მეორე ხიდან მისმისო კონსტატაციო დიდი ხანია და თუ რამე არსებობს ახალი მეთოდი რამე თუ არის ის გაკურნება შეიძლება დაზიანებას რას ეძახით ბატონო დაფისაპყავ დაზიანებული ჩირკდენები გაქვთ თუ რა შუა ყური გაქვს დაზიანებული ეს დამიზიანდა თვალებზე მკურნალობდი და ნემსი რო გავიკეთა თვალში, თვალი გავატოკე და იმის შემდეგ ეწყობა ყურში წავიდა ის წამალი ემოქსიპინი, ხო და ის იმის შემდეგ დამიზიანდა ერთი ყური, მარცხენა ყური და ვერ მესმის სულაც იქიდან. ძალიან ცოტათი, აი ეს ძალიან ყური და მითხრე შუა ყური გაქვს დაზიანებული და თუ არსებობს რამე რომ რამე წამალი ან რაღაც ახალი მეთოდი თუ არის რომ განვიკურნო. კარგით, მადლობა თქვენ რომ დაგვიკავშირდით და მოდით დაუბრუნდეთ პირველ კითხვას ბგერარ. ბგერარ, ძალიან ძალიან საყვარლები არის, ვაშე რულეს რს ვერავდა ლსაბავე ლატო. მაგალითად, ანუ ეს არ არის ესეთი გამოუსწორებელი და ახმაუფხრავი პრობლემა, ძალიან ხშირი არის, მითუმეტეს ერთ ბგერაზე ქონია ეს პრობლემა, ამას ჭუიანი ლოგოპედი ნახლობით რამოდენიმე გაკვეთის თუ რა ერთ თვეში ყოველ შემთხვევაში ინტენსიური მუშაობით აუცილებლად აღმოფხროს, ანუ ეს დიდი პრობლემული რადგან ბავშვი მეტყველებს ესმის, ანუ აქ ჩვეულებრივი ბგერის პრობლემა, ხო? ბგერის პრობლემა აქ, ეს არაფერი არ არის, არა. გავამშვიდოთ მაშინ, არ ვიცი ვიყო დედათობებია, მიიყვანეთ ლოგოპედთან. გამოსი ლოგოპედთან და ეს არა ჩვეულებრივი და ამაგრებს, ხო, რა შეიძლება მეორე პაციენტზე, ხო? მეთოდოლოგია ახალიც, ძველიც და თანამედროვეც ის არის, რომ შესაძლოა პაციენტს ადამიანს აქვს სმენის პრობლემა, ამ შემთხვევაში უნდა გაკეთდეს სასმენი აპარატი. შეირჩეს, რა თქმა უნდა, ჯერ უნდა დადგინდეს რა ხარისხის დაქვეითება აქვს და იმ სიხშირის დაქვეითების მიხედვით უნდა მოხდეს იმ აპარატის შერჩევა და გაიკეთებს ამ სასმენ აპარატს და იქნება მშვიდ მდგომარეობაში, ისე როგორც მე დამჭირდა სათვალე, შემირჩიეს ნომერი და ვატარებ სათვალეს და ვარ კომფორტში, აი ესევე არის, მენა მით უმეტეს შეირჩევა ეს და ასეთ შემთხვევაში, ხო?
კი ბატონო. კიდევ თუ არ კონსმენელი, მაშინ მე მაქვს ასეთი კითხვა, ჩვენ ბავშვებთან მიმართებაში ვთქვით, რომ ძალიან დიდი წილი არის დახმარების, სახელმწიფო დახმარება, უკვე არაერთი და ორი წელია ხომ მართალია, ქართულად არის. 10 წელი არის, თქმა ისე იმდენად ძვირია ეს კოხლეარული იმპლანტაცია, ხა ჯერჯერობით ჩვენ არ ვარ. იმხელა ხო ისეთი შეძლებული ქვეყანა, რომ ყველამ გადაიხადოს იმხელა თან, ხო ხო. აი, სასმენი აპარატების შემთხვევაში როცა ხანდაზმულებს ჭირდება, თუ არის არ გარანტია? აბსოლუტურად, აბსოლუტურად გეუბნებთ. აი, ერთადერთი პრიორიტეტი, რაც დევს სახელმწიფო, როდესაც ეს ფინანსდება, ხო, არის მარტო ბავშვი, იმიტომ რომ იქ არის ხვალინდელ დღეზე ლაპარაკი, ბავშვმა უნდა ისწავლოს სასწრაფოდ ლაპარაკიდან და გაიგონოს, უნდა აღიქვას სამყარო პირველ რიგში. პირველ რიგში, თორე დანარჩენი მეტი რაიმე იქ რაღაცა განმასხვავებელი, თეთრი, შავი, დიდი, პატარა, არანაირად არ არსებობს, ის არის რიგობითი მომენტი შესვლა, როდის იქნება არის დაფიქსირებული და შეტანილი საბუთები. კიდევ ერთხელ ვამბობთ, ეს აპარატებიც ჩვენი ბატონი ზურიკო ქევანიშვილის წყალობით, ასე ვთქვა, თავის დროზე ივაშკაცა ძალიან რომ შემოეტანა ამიერკავკასიაში, საქართველოში და მე ეს ამიერკავკასიაში ჩვენ ბევრ ადგილზე გვაქვს უკვე ფილიალები და გვაქვს არაჩვეულები, რომ სადაც კი არსებობს რაიმე, მაგრამ ხო იცით, ხა ფუფუნება თანხებთან არის დაკავშირებული, პატარა დიდი ციფრული, არაციფრული, ამ ტექნოლოგიის, იმ ტექნოლოგიის, ნებისმიერი ფირმის, აბსოლუტურად ყველანაირი აპარატურა გვაქვს, მაგრამ არის ხელმისაწვდომი ფასებიც და კიდევ ერთხელ არის სახელმწიფო პროგრამები, რომლებიც მოქმედებს ძალიან დიდი ხანი და ერთადერთი პრიორიტეტი იქ არის მხოლოდ პატარა ბავშვი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ბავშვმა უნდა გაიგონოს აღიქვა სამყარო და ისწავლოს მეტყველება. მეტი არანაირი, თორე არანაირი ის რომ ხანდაზმულია და ის რომ სხვა ახალგაზრდაა და ის რომ რაღაცა აკადემიკოსია და ის ზეინკალია და რაღაცა არ არსებობს, ეს ჩვეულებრივად არ განუცხოვებია ჯერ სახელმწიფოს და სამინისტროს ეს არავინ ერთმანეთს. კი ბატონო, შეიძლება სმენთი აპარატი, მაგრამ ეს არ არის იყიდა როგორც ათვალი, ერთხელ გამოგიწერეს და გაიკეთე თვალზე და მე უკვე იყენებ დანიშნულების ამებ. იქ რაღაც ნიუანსები არის ხო, მორგება და ასე შემდეგ. იგივე ათვალი, ხა ბატონო თამარ, ხო დროთა განმავლობაში ისე მხედველობა ცოტათი იკლებს არა და იმასაც გამოცხადდება და მithumetes მენა კიდე უფრო მეტად დახვეწილი მომენტი არის და ჩვენ რომ ასაკობრივად სმენა ფიზიოლოგიურად თანდათანობით ქვეითდება. ქვეითდება რა, ამიტომ იმას 6 თვეში ამას ჩვენ აი ეს დაზეპირებული ფრაზა ძალიან გთხოვთ, 6 თვეში ერთხელ მოუბრძანდით, შეიმოწმეთ სმენა აუცილებლად, თუ სასმენ აპარატს დაჭირდება მისი ხშირული გადამყენება უნდა მოხდეს, რომ არ იყოს დისკომფორტი. იგივე ვთქვა, ადამიანი ტანსაცმელს რო ყიდულობ, რაღაცა იქ არ მოგწონს და ხან მიგა გადასაკეთებლად, ხან რაღაცა ჭირდება და სასმენი აპარატი ცოტათი არიან ადამიანები, რომელიც მოირგებენ და მიდიან და იწყებენ ცხოვრებას. ნუ ხან რაღაცა ბგერა არ მოწონთ, ხან ხმაური მოყვება ამას. ამას ინტელექტუალური ადამიანი ხანდახან მოდის 3, 4, 5 ჯერ აი დადგება აპარატი, ისე როგორც მას ჭირდება, როგორი სისუფთავის ბგერაც მას უნდა, როგორი სიმაღლის, იმიტომ ეს ხო ძირითადად ეხა ციფრული აპარატებია რა, მას კომპიუტერები ასწორებს ჩვენ ინჟინერებთან ერთად, ტექნიკურ პერსონალთან ერთად, ხო? იქ უამრავი ნიუანსია და ყოველთვის ვეუბნებთ, რა არ დაგეზაროთ, არ გამოიღოთ ყურდენ და არ დადოთ, ან არ დაიწყოთ თქვენ თვითონ რაღაცების გადაკეთება, იმიტომ ეს ციფრული ტექნოლოგია არის. მოუბრძანდით, ამის გასწორება ყოველთვის შეიძლება, ამიტომ იგივე ვთქვათ, ელემენტებზეც ხო უჭირდებათ მოს. იქ და ყველაზე მთავარი რაც თავარია, გართ სასმენ ნიში, გინდა არ გინდა მუდმივად გროვდება გამონაყოფი, ხო, გოგირდი. ამას ხან ეს აპარატი მოიხსნა ადამიანმა, თუნდაც ძალიან სუფთა და დადო თავის მაგიდაზე, მაგრამ იმ მაგიდაზე რაღაცა მიკრობია შევიდა, ის მიკრობი დაინფიცირა ყურდა, მე დაინფიცირებული და სითხით გამოტენილი ყურით, რა თქმა უნდა, აღარ ხდება ბგერის გატარება და მიიღება ისე როგორც არის საჭირო. ამიტომ ამას აუცილებლად ჭირდება ხანდახან ექიმთან მისვლა და დათვალიერება. და როგორც ვებზადეთ, მინიმუმ 6 თვეში ერთხელ. მინიმუმ 6 თვეში ერთხელ, აი ეს როგორიც და აი როგორც აი ორდილური არის. ორი მსვენელი ყავს. გისმენთ. გამარჯობა ქალბატონო. დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრებისთვის. მადლობა თქვენი თია. ქალბატონო, ექიმთან მაქვს ასეთი კითხვა. მარ პირველი ჯგუფის უსინათლო გლავკომა მაქვს. და გაზაფხულზე და შემოდგომაზე მეწყება ხოლმე თვალის ტკივილი, მაგრამ ეს თვალის ტკივილი იწყება საშინელი ცხვირის ტკივილით. რასთან შეიძლება კონდეს საქმე? დიდი მადლობა თქვენი კითხვისთვის. მეორე კითხვაც მოვისმინოთ. გისმენთ? გისმენთ? გისმენთ ქალბატონო, ცოტა ხმამაღლა, ცოტა თისმის. გილოცავთ ნინოობას, ბავშთა დღეს, სამეგობას. დიდი მადლობა. ბედნიერება დაგებედო. დიდი მადლობა. მაინტერესებს ყურში ხმაური, ყურნალობა,
შეიძლება თუ არა. კარგი. აკითხული მას, რომ საერთოდ ხმაური არ წყდება და მაშინ რა აზრი აქვს მკურნალობას. კარგი. როგორც ეპილეფსიაზე ამბობენ, რომ არის განუკურნებელი, მე მგონი ეს ხმაური განუკურნებელია და კარგი თხალბატონო. მოდით მაშინ მე მეორე კითხვიდან დავიწყებ. იცით რა არის? განუკურნებელი არის უამრავი დაავადება. თუნდაც აი ავიღოთ იგივე ეპილეფსია, ავიღოთ ჩაქრიანი დიაბეტი, ხო, მაგრამ მოდით არ მივცეთ ან ერთს და ან მეორეს მედიკამენტი, თუნდაც მუდმივად. აი სანამდე მივალთ, როგორ შედეგ. ისევე არის ტინიტუსიც. ტინიტუს თუ მუდმივად არ გააკონტროლო, თუ ეს მენის მიერი, რა თქმა უნდა, მე ხოლმე აღნიშნე, რომ უამრავი სხვა ბამბო. თუ მუდმივად არ იქნება კონტროლირებადი სმენა, მუდმივად არ იქნება კონტროლირებადი პაციენტის ზოგად მდგომარეობა. ეს ხმაური თანდათანობით ჯერ არის ხმადაბალი, მერ არის გადადის ხმა მაღალში. ჯერ ესმის თქვა და ამასთან ერთად ჯერ ესმის მხოლოდ მაშინ სიჩუმეში, მერ გადადის რომ თელ დღის განმავლობაში. ამიტომ მიდის და მიდის და მიუხარია. ამიტომ ყველა დაავადება, რომელსაც არ არის განკურნებადი, არც ერთი დაავადება არ არის დღესდღეობით მიტოვებული. ყველა სჭირდება კურნალობა მხოლოდ იმისთვის, რომ არ გადავიდეს იმ ხასიათში, რომ იყოს ძალიან შემაწუხებელი და მიგვიყვანოს საკმაოდ სავალალო შედეგებამდე, ხო? შეიძლება საქმე და ეს არჩევითობის ფაქტორი არის, ისე როგორც ექიმს ირჩევა პაციენტი. გეთანხმებით. ბაჭი ხება მეორე ქალბატონ ცოტათი აი გაურკვეველია, მე მაინც მგონია რომ აი ეგეთ მიდის, რომ ეტყობა სეზონურად ეწება მას ალერგიული შეშუპება, ეს რინიტია თუ რა არის, არ ვიცი, რომელიც საცრემლე არხს შეიძლება აყვებოდეს, მე გადადის ინფექციურ პროცესში და შეიძლება იყოს გადადიოდეს თვალზე დისკომფორტი. ან შესაძლებელია კონდეს სეზონური რად გართულებული ჰაიმორის პრობლემები, რომ რომელიც იწვევს თვალბუდის არისი საკმაოდ სერიოზულ კრიზისს, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ არის პრობლემა ფრონტალურ მარემაც იწვევს, ძალიან იცი, ძალიან თვალის გამოკლებით, ძალიან ძალიან ძალიან, კი და ამიტომ ანუ დანამატების გამოკლება ალბათ შესაძლოა, ალბათ ბოდიში ცხვირის ღრუს დათვალიერება იქ რა ხდება და მეორე დანამატი ღრუების როგორც აღნიშნა გლავკომა მაქვს და იქნებ სადმე ახლომდებარე კლინიკაში მიბზანდეს და იქნეს გამოკლება, უნდა ეს ამპრიორი ამის თქმა რენტგენოლოგიური გამოკლება გაკეთდეს იმ დროს, როდესაც ა გამწავებდა, თორე გადაევლის პროცესი მე ხა ამისება ცოტათი რთული არის, ხო? მე აქეთ მგონი, აქეთ კენ მიდის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ფრონტო ჰაიმორიტმანიც ძალიან ძლიერ ტკივილი თვალბუდის არეში. რომელსაც ადამიანი აღიქვამს თვალის ტკივილად. კარგი, აქ ისე იყო აღწერილი, რომ შესაძლებელია სულაც და ამას უკვე სხვა სხვა ტიპის კურნალობა სჭირდება, სპეციალისტის დანიშნულება, სხვადასხვა მედიკამენტების კომბინაციით და განკურნებადი და ეს ტკივილის მოძრაობა. თუ არის ეს დაფიქსირებული, სეზონურად ურთულდება, ეცოდინ იმ სეზონის დაწყებამდე რა უნდა გააკეთოს? აი როგორც ვთქვა, ალერგიული რინიც როცა მკურნალობენ ჭკვიანი ალერგოლოგები, სანამ დაიწყება ვთქვა ის პირველი მარტი, ხო, ერთი თვით ადრე იწყებენ ამ ყველაფერ მოთელვით, ასე რომ არ გართულდეს, ასევე იქნება ეს. სანამ გართულდება, კი ბატონო. და მოდით კიდევ ერთხელ კაპიტონ ნათია ჩამოთავოთ, რა არის ყურისმიერი მიზეზი ხმაურისა და რა შეიძლება იყოს არაყურისმიერი აი მიზეზები კიდევ ერთხელ და ამით მე შევაჯამოთ ეს. სმენის ნერვის პრობლემა, ანუ სმენის პრობლემები, იგივე თქვა სხვა სმენის სხვა პრობლემა, ოტოსკლეროზის დროსაც, როდესაც საცმენი ძვლების ჯაჭვის მთლიანობა არის და ამ დროსაც არის საკმაოდ სერიოზული ხმაურები ყურში. არის როდესაც გარდამავალი პროცესები არის, იგივე თქვა ევსტახიტი, შუა ექსუდაციური, ამ დროსაც არის, ოღონდ დროულად უნდა მომართონ ექიმს და უმეტესწილად მაინც სმენის ნერვის პრობლემები, სმენის ნერვის დაზიანებები. სმენის ნერვი უმეტესწილად ზიანდება მაღალი წნევის მატარებლებში. პირველი მაინც მაჩვენებლები, რაც ამპრიორი გამოკლების დროს ფიქსირდება, რომ რატომ საქართველოში არ ვიცი, შეიძლება სხვაგანაც კი მე არ მაქვს დიდი შეხება პაციენტის ფსიქოლოგიურ მდგომარეობასთან სხვა ქვეყანაში, როგორ თქვა და არის 60 წლის და წნევა მაქვს 160 ან 150 და მეუბნებიან რომ რა მოხდა, მე 100-ში უნდა ქონდეს 150 100. მე ეს იმდენად არ უნდა ქონდეს წნევა, როცა არის ნორმა 180-ში, ეს ნორმა უნდა ქონდეს მუდმივად და მაღალ წნევას მოყვება უამრავი და მუდმივად მათ შორის მეის ნერვის დაზიანება. არა, იცით როგორ დამოკიდებულება და მეთანხმებით 160 კი მაქვს, მაგრამ არ ვერ ვგრძნობ. არა, ეგ კიდე სხვა მომენტია, ვერ ვგრძნობ და მე რა და კიდე კაი ღმერთის წყალობით ეს კონტროლდება უკვე წნევის მარეგულირებლების გაყიდვა აფთიაქებიდან, თორე იყო აი წამლების ესე და დალევა და მუდმივად რაღაცა უკონტროლო ეს ყველაფერი.
აი ეს აუცილებლად უნდა იყოს წნევის კონტროლი, აუცილებლად უნდა მიმართოთ და როცა გვჭირდება მარეგულირებლები, აუცილებლად უნდა დავლიოთ. ეს ენდოკრინული პათოლოგიები განსაკუთრებით, ახლა მე თვითონ დიდი ხანი მიუძღვენი ფარისებრ ჯირკვლის დისფუნქციას და სმენის პრობლემას, რომლებიც უმეტესწილად იწვევენ და როდესაც ვეუბნები, იცით, ძალიან გთხოვთ. პაციენტი არის ჯანმრთელი, არ სვამს, არ ეწევა, ჯანმრთელი ცხოვრების წესს მისდევს, ის არ არის, ის არ არის და მე უკვე მივდივარ მეკამდე, მოდით გამოვიკვლიოთ ფარისებრ ჯირკვალი, ნუ იწვება რატო, რის გამო, რისთვის? აი იმისთვის, რომ ნითერება და ცვლის მოშლა ძალიან ხშირ შემთხვევაში იწვევს სმენის ნერვის დაზიანებას და მე უბრალოდ ახლა რაღაცა ესე ტრაბახებით არ გამომივიდეს, დაახლოებით ერთი 6 შემთხვევა გქონდა, რომ მე უკვე თქვენთან კლინიკაში ხალოტანთან ვარ, დაისვა ფარისებრი ჯირკვლის ავთვისებიანი დიაგნოზი და პაციენტი მომდა მარტო სმენის დაქვეითებით. კვლევა-კვლევით მივადექით იქ და აი რატო და რისთვის და არ დაგიფინანსებ და მე მაგა რაღაცა ეს არ შეიძლება. როცა არის ასეთ სერი, ეს ხო არ არის რაღაცა მეტკინა გავცივდი ყურში წამალს შევეწოდე, ეს არის საკმაოდ ღრმა მომენტები. იგივე ხერხემლის მიერი პრობლემები, ამიტომ ამბობ, ბავშ აღზრდა უნდა ვასწავლოთ სწორად ყובה, სწორად მეტყველებას, სწორად ჯდომას, სწორად დგომა და უამრავი რაღაცები. ყველა კითხულობს წიგნს, მართმა დაგვიფაროს რომ არ წაიკითხონ წიგნი, ხო? მე დიდი უნდა წაიკითხონ, მაგრამ აი ესე არ უნდა იჯდე, ორანგუტანგის პოზაში არ უნდა იჯდე და არ უნდა დაიზიანო ხერხემალი. შევამოწმოთ როგორი პოზაში როგორი პოზაში კითხულობს, თორემ ცუდია რომ ვინც არ კითხულობს და ვაიმას ვინც არ კითხულობს, ხო. კარგით და კიდევ ერთი რამ მინდა ვთხოვო ჩვენს რადიო მსმენელებს, მშობლებს და დავიწყეთ ბავშვების პრობლემების ზესაუბრით და მინდა რომ ასევე ბავშვებს შევეხოთ. ბოლოს თქვენ ბძანეთ ძალიან ისეთი წამოჭერით, უფრო სწორედ გადაცემაში ძალიან მტკივნეული პრობლემა ეს გახდათ, მუდმივი ყურსასმენებით, მუდმივი მოსმენა, მუსიკის იქნება თუ რაღაც სხვა, ალბათო ძირთადად მაინც მუსიკისა. ნამდვილად ძალიან დამაზიანებელია ძვირფასო ბავშვები კი არ გვისვენ, მაგრამ მშობლებს მიმართავთ და ამიტომ ეს კულტურა სმენისა და დასვენებისა უნდა იყოს შერჩეული, თორემ მე ბავშვი გონია რომ 15 და 20 და 25 წლის ასაკში, ნუ 25 წლის ბავშვი აღარ არის და 30 წლის ასაკშია მხოლოდ ცხოვრება საჭირო და საინტერესო და მე უკვე აღარც ყურის ჭირდება და აღარც თვალი, მაგრამ ეს ასე არ არის, ხო მართალია? ხელა ასაკში ჭირდება, ყურის ჭირდება, თვალი, ხელიც, ფეხიც და ყველაფერი შემდგომ და რაც დრო მიდის შეიძლება უფრო გჭირდე. უფრო და უფრო გძნობ ამის საჭიროებას, ისე რომ ბავშვებიდან უნდა გაუფრთხილდეთ სმენასაც, მხედველობასაც, სხეულსაც ზოგადად, ჯანმრთელობას ძვირფასო რადიო მსმენელებო და მე ეს გაფრთხილებული ჯანმრთელობა მთელი ცხოვრება მოგემსახურება, ხო მართალია? ჩვენ კი თქვენ სამსახურში ვართ, ძვირფასო რადიო მსმენელებო, სხვა ფუნქცია ეკიპებს არ აქვს. არი აქვს. და კიდე ერთი რამ, ამ დღეს კიდე ერთხელ ვლოცავ ყველა ქართველს, განსაკუთრებულად ვლოცავ ბავშვებს, რადგან დაარქვეს ბავშვების დღე, უხაროდეთ და ალბათ საჩუქრებსაც ჩუქნიან, იმიტომ რომ ყველაფერზე ითხოვენ საჩუქრებს და უხარიან. ჩვენთან ყოველ შემთხვევაში ყოველთვის ჩიქიან და დავტოვებ ამ ბავშვებს თავიანთ პრობლემებთან, მარტო მოვაგვაროთ ის პრობლემები, რომლებიც ექიმს, იმის მოსაგვარებელი ექიმმა უნდა მოაგვაროს, რომელიც ოჯახის მოსაგვარებელი ოჯახმა უნდა მოაგვაროს და ერთიანობაში მივყოთ და ჯანმრთელ და კართაობას, რომლის ყურებას არაფერი არ ჯობია. კი ბატონო, ძვირფასო რადიო მსმენელებო, საქართველოს ოტორინოლარინგოლოგიის და აუდიოლოგიის ეროვნული ცენტრის ჯაფარ ზექევანიშვილის კლინიკის ექიმი, ოტორინოლარინგოლოგი, მედიცინის დოქტორი ნათია სვაინძე იყო გადაცემის სტუმარი. მე კი დღეს გემშვიდობებით, კარგად დაბოდეთ, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდე. ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე.